It's like an angel crying. აუ ეხლა რა გავაკეთო? ორშაბათია, ვიდეო მაქვს დასადები. ნატას არც არის, ბიზნესი დაიწყო კაცო. ანას ნათესავები ჩამოუვიდნენ. კოკა სწავლობს. ნუ მე ვმუშაობ, მაგრამ რა ვქნა ეხლა. არხი ჩემია. რა იდეა. მოგესალმებათ არხი კომპასი მეგობრებო, მე ქუთა ვარ და დღეს ჩვენ გვაქვს ცოტა უჩვეულო გადახვევა ჩვენი სიუჟეტური ვიდეოებიდან. წეღან როგორც ვახსენე, სამწუხაროდ ჩემს არაჩვეულებრივ გუნდს არ ეცალა რომ გადაგვეღო ჩვენი მომდევნო სიუჟეტური ვიდეო. თუმცაღა ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა მოკლედ ბლუფერები ყველა ჩვენი სიუჟეტური ვიდეოდან. ესე იგი, ყველა ვიდეოს მიყვებით ქრონოლოგიური პრინციპით და ასევე ყველა ვიდეოს ლინკი იქნება აღწერაში ამ ვიდეოს ქვეშ. თუ მოგინდებათ, თუ სურვილი გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ ეს ვიდეოები და მთავარი მეგობრებო, გამოიწერეთ არხი კომპასი, დაგვილაიქეთ ვიდეო, დაგვიწერეთ კომენტარები, რავი, მეგობარსაც თუ გაუზიარებთ და გააგებინებთ ჩვენი არსებობის შესახებ, იმიტომ რომ უკვე ერთი წელია ფაქტიურად YouTube-ზე ვართ და 1700 გამომწერი გვყავს, მაგრამ არა უშავს, მოტივაციას ჩვენ არ ვაგდებთ და მოდი პირდაპირვე გადავიდეთ ბლუფერებზე. დავაი, ბლუფერები, გოუშ! მე, შენ, გიორგი, ლუკა, ცოტნე, რო ვიყავით? არა, სულ. იცი ისინი კიდევ ის აუ კაკაო საყვარლელი. ეგ მომენტი არის ჩემთვის პიზდეცი. დავაი, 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 დავაი. რა შეგენაცვალე, მე შეგენაცვალე. მესმო, ეს კაცი რო გახსოვს ეს კაცი. კი. გალო, მიდი მიხედე სტუმრებს კაცო. რაღა დაუწე ამოვიდა ტარაკუა ვირიშვილო მაიმე. და ანუ რატომ შენ? თუთა ცისი თუთა ცისინო! ცისინო! ცისინო რეინა! ქუთა! ქუთა როგორ ხარ? მაია დეიდა როგორ არის? ქეთინო? ბასტერ! ქეთინო? აი მე მიდი, მიდი, მიდი. სოფლიც არ ვღობე. ქეთინო! ეგ მარტივ გადაასხი, გადაასხი და მომიტანე. გადაასხი და მომიტანე. გადაასხი და მომიტანე. შხა, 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 შხა. კეთად. შენ ჩემი აქ კი, აუცილებლად. რა არცად არ მიდის. ანუ? აი, всё, всё. ჯემ. ჯემა. რა. მე მაინც ვერ გავიგე ეს ვიდეო. იჭერ? რა? აა, ჩართულია. კაი, არა არა არ გათიშო, თავიდან შე. კარი კამერას უნდა შეხედე. კამერას არ, თუ გინდა მანქანას შეხედე, კამერას არ შეხედე. კამერას არა. არა, კამერას არავინ უყურებს. პროსტა ესე იგი, მანქანას ვუყურებ და მაშინ ვიძახი ამას? არა, ცოტა უკვე სანამ ვიდექით მაშინ. აი ესე შეხვედი. მიდი, აი მერე უნდა გავაკეთო მიხარი. ხო. აუ, სახლში რომ მივალ ყველა სოციალურ ქსელს ვშლი. კაი, всё. არაფერი, მეტი გაზ რომში შედი რა ჭირს? ეს ვიდეოს ეს ტექსტი იყო? რა უნდა გავაკეთე? ხო, ანუ ნატა დამცინით. მოდი არ მოდივარ გზაში. მიდი. მე მგონი ცოცხალი ქართული გვიზიმი. ფუშენი! ცოცხალი ქართული. არა უშავს გადა რესტორნის სცენა, დუბლი ერთი, კადრი ერთი. არა რა. მაშინა, მართალია. აუ არა, შენი დედა ვატირებ. არა. აუ ეხლა არა რა ძმაო, ძალიან გთხოვ რა. რას ქვია ეხლა? ფული და ტელეფონი მოჯვინე თვითონ გაძლევ. ეგრე უბრალოდ მოჯვი? ხო. მოკუკ გაძლევ ტელეფონს. ეს საშუალო. წავედით, ანა, რა ვიცი.. კარგად ავარდით. ისე ამ სცენარებს და ამ ვიდეოებს ბოლოში ბლუპერებს რატო არ ურთავ? იცი რაღა დავბეგდო. ვიდეო იქნება ბლუპერები. აა, კაი. ხო, არა, ეხა ხარისხების არევა იქნება, არ გადავ. ერთიც. ორი. კიდე ერთიც. ერთიც. გაიფიქრო რომ გაისუნთქოს ზედმეტი. ხო გაიჭირე? მეგობრებო, პატარა გადახვევა შემდეგ ვიდეოსაც შეეხება. ეს არის AI YouTuber-ის ისტორია და სამწუხაროდ აქ ბლუპერები არავითარი არ გაგვაჩნია, რადგან მხოლოდ მე ვთამაშობდი ამ ვიდეოში და დამეხმარა ჩემი მეგობარი პანდა. დიდი მადლობა პანდას, აბლონის მატები პანდას. ხო, რაც შეეხება ამ ვიდეოს, ბლუპერები აქ ნამდვილად არაფერი არ არის, თუმცაღა გვაქვს ალტერნატიული დასასრული. იდეაში ეხლა თქვენ რა კადრებსაც ნახავთ, ესე უნდა დასრულებულიყო AI YouTuber-ის ისტორია, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტეთ, რომ სხვანაირად დაგვესრულებინა, უფრო ესე ვთქვათ, ნამდვილ ტკივილზე დაფუძნებული და შემეცნებითი მესიჯით გადავწყვიტეთ, რომ დაგვესრულებინა ეს ვიდეო. ახლა კი ალტერნატიული დასასრული AI YouTuber-ის ისტორიიდან. არხი გამოიწერეთ. პა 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 შანსი შანსი არა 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 გამო პა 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 შენი შენი არ მინდა არ მინდა. არა არა არა. წარხცა? არა. არა. არა არა? არა. აუ შენი არა უშავს. აუ რატო არა? აუ აუ შენი ჭანდაბა. სიჩუმე! ნატა! ნატა! ეს როგორი გადამიკვანძე, არ არ გაკეთებ, არ გაკეთებ, იცოდე, გაუცნობ. ბიჭო, ჩამოწიე და ქვე მეორე, მეორე. შენი გოლი გავიდა. ვინ გაიტანა? აუ რა ახლოს მე აუ ემოციები მაგრად მიყვა ხარ. ისინი ამბობენ და პიანინოზე უკრავ ნატო თუ რა შვები. ისი რა შვები? დაბადა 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 დაბადა. როგორ ვიჩეთებოთ თამაში ბანის დადების გარეშე. დადების გარეშე კი. ოკეი. როგორ ვიჩეთებოთ თამაში ბანის გარეშე? როგორ ვითამაშოთ? ვაიმე! ეს ვაფშე მაგარია. ჩეთის ჩართვის ტუტორიალი 100%-ით მუშაობს. აუ რა კაი იყო! ბლუპერებში უნდა ჩაიგდო. ერთი სული მაქვს როდის ვუყურებ. აუ, ეს უფრო მაგარია. ჩეთის ჩართვის ტუტორიალი. 100%-ით მზადაა. 100%-ით მუშაობს. ეს უფრო მაგარია, მეგობრებო. ჩეთის ჩართვის აპა ეხლა მოიცა. ეხლა რა დროს წასვლა არის? რაღა დროს წასვლა არის? ჯერ ჩვენი დატე. ხმა-დაბლა ხალხო, ხმა-დაბლა ბიჭო, ამყვნენ იმენას. ყველა მე უწევ. წინი ზაფხული. ჩემი გამოწურული კაცო. ტანინი რო უტყავს, ტანინი, აი ეს არის. კაც, გაზ. ზაფხული მოიტანე ახლა მე შენ თვითონ დავი. დავაი მიდი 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 დავაი დავაი. მაშინ იყო ყველაფერი, მაშინ იყო უბრალოდ აბა ეხლა კათ, კაი. ო დიდო სულთან ხუთავო. კაი რა. არაფრის ღირსი არა ვარ, მაჯლაჯუნებო. უცე, უცე. არა! კაია, კაია. აქამდე მაინც ცინება და მაგიტო ვერ ვაკეთებ. მიდი, მიდი, არ გაიცი რამე ცუდი წარმოიდგინე. ო მაჯლაჯუნები. მაჯლაჯუნებო, ჩემო მაჯლაჯუნებო. ძალიან აურა მერყევა. აუ ანა ვერ ხოს ეხა. აუ, კაი რა. კაი, ნუ წარმოუდგენელი. ერთი წამი, მომისმინე. კაი, ნუ იცინი. არა, ნუ წარმოუდგენელი, კაი, მომისმინე? რაღაცა ერთი წამი, ანა, მომისმინე, დამშვიდე, დამშვიდე, მოვა. მომხერე. დამშვიდე, დამშვიდე. ო რა ხელა შემაფურთხა ისი. всё, სულ ეს იყო ბლუფერები მეგობრებო, იმედია რომ მოგეწონათ და თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, დაგვილაიქეთ ვიდეო, დაგვიწერეთ კომენტარები, ასევე რა მინდოდა მეთქვა, ჩვენ Facebook-ზე გავაკეთეთ fan page-ი, ანუ ჯგუფი კომპასის, სადაც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ, დაპოსტოთ მიმები, გვეკონტაქტოთ ჩვენ. და რა ვიცი, ვცდილობთ ეხლა მოკლედ, რომ ოფიციალური community, ესე ვთქვათ, შევკრათ ჩვენს გარშემო, ვისთანაც მართლაც რომ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ახლო კონტაქტის. ამიტომაც გაწევრიანდით ჩვენს ჯგუფში, დაგვიწერეთ, რა ვიცი, პოსტები, მიმები, რაც თქვენ გაგიხარდებათ, პრობლემა არავითარი არ არის. ახლა კი, რაც შეეხება, რა ვიცი. ახლა კი რავი, მოკლედ, მე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. აბა ჰე.